მამების წინაშე ვდგავართ ჩვენ. უპირველეს ყოვლისა, უნდა ვისწავლოთ ერთმანეთის მოსმენა. ჩვენ გვიჭირს ერთმანეთის მოსმენა. ჩვენ ვართ ამპარტავნები. ჩვენ გვაქვს კატეგორიული აზროვნება. ესე იგი, მე რასაც ვფიქრობ, ის არის ჭეშმარიტება და სხვისი მოსმენა აღარ მჭირდება მე. ასე ფიქრობს მრავალი. სულ კარგი აზრი რომ იყოს, ადამიანმა უნდა მოისმინოს სხვისი აზრიც. უნდა გაანალიზოს იმისი. მე 37 წელია პატრიარქი ვარ და როცა რაღაც საკითხია, ვეკითხები ჩვენ ეპისკოპოსებს, ჩვენ მდვლებს, მორჩილებსაც კი ვეკითხები, როგორ ფიქრობენ ამა თუ იმ საკითხზე. და ასე ირკვევა ჭეშმარიტება.